მოკლედ, ეს ჩვენმა ზელენსკიმ, რომელიც მე არ მევასება პირდაპირ კითხვით, ძალიან არ მევასება თან, თავისი ბაძელნიკი უშრების საბჭოს ხელმძღვანელის პადაჩით, ასე ვთქვათ, ჩაწოდებით პენალი დაარტყა საკუთარ კარში, რა თქმა უნდა, რადგან დაასანქცირა ბიძინა ივანიშვილის ძმა, ძალი, უჩა მამაცაშვილი, ბიძინა ივანიშვილის ნათესავი და მისი ასევე ნათესავი შვილი, მე მგონი, თუ არ ვცდები. და რითაც, რა თქმა უნდა, საკუთარ კარში გაიტანა კიდევ ერთი გოლი ამ ზელენსკიმ, რა ვიცი, ასეთი სიგიჟის წარმოდგენა სტრატეგიულ პარტნიორს, ესეთი რამ გაუკეთო, მხოლოდ მართლაც რომ კლოუნს შეუძლია, საკუთარი ქვეყნის მტერს, მე ესე ვიტყოდი. და ყველაზე მაგარი რა არის, 100%-ით გაამართლა ის, რასაც ვამბობდით, რასაც ჩვენი მომხრეები იჯერებდნენ, რასაც ხალხს, რისაც ხალხს ჯეროდა და ეხლა აბსოლუტურად სკეპტიკოსებსაც უნდა შეეროდეთ ამისი, რომ ეს არის მუქარა შანტაჟი, ბიძინა ივანიშვილის შანტაჟი იმის გამო, მე იცი საიდან, იმის გამო რომ ქვეყანა არ ჩაერთო, ჩვენ შეგვიძლია საიდან გავა, იმის გამო რომ მაცადე თქვა, მიდი თქვი, ქვეყანა არ ჩაერთო ომში, ხომ თქვა ეს ფრაზა რა? კი. და აწყობილი მაქვს რაღაცნაირად, მე შენი ლაპარაკი. არა, ინტონაციით ეტყობოდა რომ ამთავრებდი თქო. არა, და ამის საფუძველი, ამის საფუძველი. ამის საფუძველი არის ვიდეო, რომელიც ორი ვიდეო, რომელსაც ახლა გავუშვებთ, ეს დანილოვი, ეს მაიმუნი, მარაზმატიკოსი, მიხედეთ თქვენ ქვეყანას. თვითონ იძახით, რომ ბლეკაუტი გაქვთ და 40% ენერგორესურსებისა დედაეტირა და სიბნელეში და სიცივეში შედან თქვენი თანამოქალაქეები. ჩვენთვის მოიცალეთ, ხო, თქვენ იდიოტებო თქვენა. მაგრამ კარგი, თავი დავანებოთ ამას. გაუშვათ ახლა ამ დანილოვის ორი ვიდეო, სადაც ნათლად ჩანს თუ რას გთხოვდა, არა მარტო ეს, არამედ როგორც ჩანს უკრაინის მთელი ინსტაბლიშმენტი. თუ დნეპრისპირეთი და საქართველო დღეს ყველანი დაკავებულნი იქნებიან თავიანთი ტერიტორიების დაბრუნებით, უფრო მეტიც, პოლონეთს ჯერ ოფიციალურად არ გამოუთქვამს პრეტენზია კალინინგრადის რეგიონზე. ეს აუცილებლად დაგვეხმარება, რადგან რუსებს ექნებათ რაიმე გასაკეთებელი, გარდა ჩვენი ქალაქებისა და სოფლების განადგურებისა. დღესაც მიმაჩნია, რომ საქართველო თუ ჩათვლის, რომ ეს მისი ტერიტორია, უნდა ადგეს და დაიცვას თავისი ქვეყანა და სხვა ქვეყნები. თუ გგონია, რომ ეს შენია, მაშინ უყურე, როგორ ვიქცევით ჩვენ და ასე მოიქეცით თქვენც. არის ასეთი გამოთქმა, მაგრამ ისინი ელოდებიან. დღეს ჩვენზე ბევრი ქვეყანა ამყარებს ძალიან დიდ იმედებს, რომლებიც ჩვენი გამარჯვების შემდეგ დაანგრევენ რუსეთის ფედერაციას, წაართმევენ იმას, რაც ოდესღაც რუსეთმა წაართვა. ხო, ესე იგი, ისევ უნდა მოიხსენ როგორც ესენი და იავარქნათ ჩვენი ქვეყანა. კი ბატონო. მე ხა მახსოვს, რომ ერთ-ერთი პირველი ჩვენთან ხარდასაჭერი აქციები რო იყო. რითი იყო იცი, ინსპირირებული ზელენსკი და ზოგადად უკრაინული ისტაბლიშმენტი ლაპარაკობდა, რომ ჩვენ ვამსხოვებთ ქართულ ხალხს და ქართულ მთავრობას. ხო, იყო ეგ? კი, ნუ სიაბანდი იყო. ხო, სიაბანდი იყო, მაგრამ იცი რა მინდა ვთქვა, როდესაც ესე იგი შენთვის ქართველი ხალხი მნიშვნელოვანია, მაშინ ის ხაზი უნდა გაითვალისწინო, რომ ბიძინა ივანიშვილმა, აი მოგწონს თუ არ მოგწონს. მათ თუ მოსწონთ. ხო, მათ მოსწონთ თუ არ მოსწონთ. ესე იგი 2012 წელს ქართული სახელმწიფო გამოსტაცა დიქტატორულ აპარატს, რეპრესიულ აპარატს. რა გქონია რომ ისინი თვლიან რომ ეს დიქტატორული აპარატი? ხო, ეგ წავკეთე საკითხია. კულელი და ჭამებელი ქულებებზე, კაცო. მაგამდე მივალ რა. ეს არის ჩვენთვის სრული, არა, საინტერესოა ეგ რო ქვეყანა რომელიც ახლა ადამიანის უფლებებს ადეიშულს ანდობს, ხო, დამთავრდა იქ, ხო? იმის სანქციები როგორი მისაღებია და როგორი ის არის, რა ქვია, ლეგიტიმური და ადეკვატური ეგ სხვა საქმეა, მაგრამ ისევ ამბობ, შენთვის თუ განსხვავდება მთავრობა და ხალხი, მინიმუმ ყველა, აი ყველაზე ნაცანგაჟირებული გამოკითხვა რო ჩაატარო, ოდ ყველაზე ნაცანგაჟირებული, აი ნაცებისადმი მიდრეკილი, ალბათ 50%-ზე მეტი კეთყვის ბიზნესა იუნიშულზე კარგს რა. ოღონდ ყველაზე ნაცებისადმი მიკერძოებული გამოკითხვა და ამ შემთხვევაში, ხო, ძალიან ისეთია რა, არასწორი მიმართება. მით უმეტეს, რომ ახლა გავუშვით ჩვენ ის ძველი ვიდეოები, ჩვენ გვახსოვს, რომ გაბრალებდნენ ეს. ეს ის კაცია, რომელმაც ეს რო შეგვეხიდონ იმაში, სანქციებში ჩაწერა, ეს ის დანილოვი, ეს ის კაცია. შეგვეხიდონ უშრევის საწოლებულებშიო, ქართველებიო, მე მახსოვს, რომ უკრაინული ისტაბლიშმენტი პირდაპირ გვაბრალებდა იმას, რომ ჩვენ რუსეთის სანქციები, ხო, თავის გამო დაგვიჭერეს, ეგ ფაქტ კომიკური ვიდეო გვაქვს. უწყობთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ საქართველოს მთავრობამ, საქართველომ
ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე ცალსახად ყველგან დააფიქსირა უკრაინის მხარდაჭერა და ამას დამატებული ჰუმანიტარული ტვირთი გაუგზავნა ყველაზე მეტი მე მგონი ეს პერიოდში როცა მე ვნახე ეს ერთულ მოსახლეზე ხო ერთულ მოსახლეზე ერთ-ერთ ყველაზე მეტი იყო და აქედან გამომდინარე მე ვერ ხვდები ვერც მოტივაციას ვერაფერს მაგრამ ერთადერთი მოტივაციას ხვდები იმ შემთხვევაში როცა შენ ადამიანის უფლებებს აძლევ იმას რა ქვია ადეიშვილს და მეგის გარდავას და კვლელებს და მანიაკებს ოღონდ სადისტებს ხო მან ხვდები რომ რაღაცა სხვანაირად ვითარდება არა მე აი ამ კითხვით გამოდივარ შენ ჩემთვის ეს მოტივაცია თავსავსები ხარ ჯესეთ ეს არ არის უკრაინის ინიციატივა ეს არის დასავლეთის გარკვეული წრეების ინიციატივა პირდაპირ გეტყვით რა ვინ კითხავს ახლა იმათ რაღაცების ჩაწერას მერე მეორე ივანიშვილის ძმა არ ძალის საერთოდ არ აინტერესებს ეს არის შანტაჟი კიდევ ერთხელ ვამბობ ჩაგწერთ ამ სიაში ან უფრო გავაფართოვებთ თუ შენ მეორე ფრონტს არ გახსნით ძალიან მარტივი აგერ ეს კაცი ამბობდა რომ თქვენ უნდა გახსნათ მეორე ფრონტიო ამის გარდა კიდე ბევრი ვირიშვილი ამბობდა უკრაინაში ჩვენზე რომ მეორე ფრონტი დაგვეხმარეთ შეუტიეთ კი ბატონო პროვოკაცია იყო თვითვინავე რომ უნდა გაფრენილიყო ჩვენი ივანიშვილისად მე ხა კრედიტ სუისის შანტაჟი ესე ვიტყოდი რეზოლუცია რომ მიაგებინეს 1 მილიარდი დოლარი დაუყადაღეს რეზოლუცია რომ მიაგებინეს ფეიკებით წავსე და შემდეგ ამ ბარატინა ქაღალდით ისარგებლა ვითომ კრედიტ სუის მაგრამ იქ მძვანელა ოღონდ ორი თვით ადრე სხვა მიზეზს ამბობდა არა ეგ კიდე განხილული кейსია საერთოდ, რომ უკრაინა უკვე ძალიან დიდი ხანია ჩვენ მეგობრულად დაარგვიდება და მეგობრულად არ გვექცევა. თუმცა ჩვენ უდგებით მაინც. ჩვენ ხო, ანუ მაგაზე ირაკლი მომხიზნა თქვა რომ სამხრივი მეგობრობა გვაქვს უკრაინასთან, როგორც სახელმწიფო. სამხრივი დიდხანს არ გასთან, არაფერი. ეგ თავისთავად, მაგრამ ნუ უკრაინა დიდი ხანია არ გვექცევა როგორც მეგობარს, ეს ჯერ კიდე მაშინ ჩანდა, როცა სააკაშვილი გაიქცა ქვეყნიდან. მე უარი თქვა აქაურ მოქალაქეობაზე მიიღო უკრაინის მოქალაქეობა და იქიდან აწარმოებდა ძირგამორთხელ მიცეს თანამდებობა გახადეს საკუთარ ქვეყნის უკრაინის ჩინოვნიკი და ავი მე ხა ეგ დროს ერთი შენიშნო მაინც ხომ უნდა მიეცათ ვიღაცას რომ ნუ ერევი მეზობელი ჩვენი მეგობარი მე მართალია პოლიტიკურში ხო მე გაგდო მე ისო მიიღე რა მნიშვნელობა ხო ანუ ნუ ეგ სააკაშვილის ესეთ ყველაზე კაფიო მაგალითია პირველი მაგას მეტო ამ თორე მეგის ქარდავასაც ძალიან დიდი ხანი არ გვაძლევდნენ არ დაგვაუწყდეს ეგ ნუ იქ ვინ წავთ ეხა დასაქმებული ადეიშვილი ახსენენ და ოღონ მართლა გაიგე გეწაძე შეხარ ჩემ ადეიშვილი რომ იმაზე ზის ეხა 100 გიჟი არის ის რომ ყავდათ კიდე აგრეთვე გეწაძე იყო არის ადამიანის უფლებების პირველი დამღვევი საყვარელიძე პირველი დამღვევები დეკანოიძე ყავდათ მაშინ კიდე ხო დეკანოიძე მაგ იმაში არ გადის კალიფში მაგრამ ანუ ეს არის ნაცებისადმი მეგობრული საქართველოს ეგრე ისიც ყავდა ჯანდაცვის მინისტრი რო იყო და ეგ აძულად არ არის არამეგობრული ესე იგი ეგრე გამოსა ბოროტა რო არის ლორდ კიპაინდზე რომელსაც ბრალი ედება 26 მაისის აქციის სისხლიან დაშლაში ანუ ადამიანები ვინც პირველი არ გვდნენ აქ ადამიანის უფლებებს არ უნდა დაგვაუწყდეს ჩვენ აგრეთვე ის რომ ეს სანქცირებულთა სია რომელსაც ხელი მოაწერეს და რომელიც მიიღეს ჩვენ ადრე გავნიშნეთ კონსულში ეფუძნებოდა ონჯის ლინკებს